პარტია მოქალაქეები, როგორც თავადაც ხადებენ, ბანკისგან დაზარალებულ პენსიონერებს ლანჩხუთში შეხვდნენ და მხარდაჭერა აღუთქვეს. ისევე როგორც ლანჩხუთში პენსიონერებს ყველა ქალაქში იდენტური პრობლემები აქვთ და ცხადებენ, რომ ბანკმა ისინი მოატყუა. ცესხი პანდემიის დროს თვითნებურად 2-3 თვით ეგრეთ წოდებული საშეღავადო პერიოდით გადაუვადა და სანაცვლოდ ბანკის ვალი 2-3 წლით გაუხანგრძლივა. პენსიონერების დიდმა ნაწილმა სულ ახლახან გაიგო, რომ ისეთი ტიპის ცესხი აქვს დამკიცებული, რომლის ძირიც პროცენტებთან ერთად საერთოდ არ იფარება და უსასრულოდ გრძელდება. მოვაჩინეთ და დავიწყეთ ამაზე ძალიან აქტიური ბრძოლა. 2017 წელს მაქვს გამოტანილი სესხი. ხო და ვიხდი 45-ს ყველა თვეში მაჭრიან. ხო და თავი მაინც კიდევ მაქვს, არაფერი არ აკეთება, გაქვს ოვერდრაფტიო. Არავის არ უთქვია, რომ მე ასეთი მას თუ მაძლევდნენ, არ უთქვიათ. მე მეკონა ისე სესხი მინდოდა და გამოვარდი და მე გავიგე ახლა ოდრაფტი მქონი. 2019 წელში გამოვიტანეს სესხი მარტის თვეში. მე არ ვიცოდი რა სესხი იყო და მე დამაინტერესა ძირს რამდენი მოაგდა, რომ მივედი ლიბერჩი, გაყინული გაქვს 2000 ლარი, არ აკლდება პროცენტი მიგვაქოდა. თუ შემოიტანო 200 ლარს, ჩვეულებრივ სესხზე გადაგიყვანთ. 700 შევიტანე. Dreamde vrzolov, tbilisi shevitane ganatskhadi tavarshi liberchi igot. Arapeli pasukhi ar migvihia da dreamde avrzolov da ravitsi. Imedi mak. Ro es gaketdeba da khalki sul samovitkvamt. Khutzelze metia da tavshi mitkhnes ro daikviteba o jirits. Damodgat tqvili. Ara es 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 tinkhonda. Pandemiis drosat, nu davrege ro ar mindoda. Da gat gatish saerto telefoni ar pasukhos da is tlian pensias mitserden pandemiis dros. Da meore shemtkhoshi gavaptkhine, ro ar gamomitserot met. Qi akhla me 6 tseli. Pensiaze adamiani sheileba gazghes. Dagvazghen zurgze ra pensiemis. Men pensiebs dazghen zurgs. Pensionerebs aqt 3 sakhis problema Liberty Bankis gan shekmnili, es ari magali protsenti, es aris overdrafti, romelzets dziri ari fareba da mat mier gadaghtili tankha, qoveltviuri tankha midis mkholod bankis momsakhurebis sakomisioshi da mesame es ari gadavadebuli seskhebi pandemiis dros, rodesats titko shegavati shestavazes. Sami tu ar ჩამოაჭრეს თანხა, მაგრამ მათი სესხები გაზარდეს ვადაში 2-3 და 4 წლით. Ჩვენ ხვდებით პენსიონერებს, ვეხმარებით მათ განცხადების დაწერაში, რადგან როდესაც ისინი დამოუკიდებლად აკითხავენ ბანკს განცხადებით, ბანკი უარსეუბნება განცხადებების ჩაბარებაზე. ამიტომ ჩვენ ესე დავყვებით მათ და მათთან ერთად მიუმართავთ Liberty Banks. Გარდა ამისა, ჩვენ შეტანილი გვაქვს 13 თებერვალს სარჩელი სასამართლოში. Ჩვენ დაბარებული ყავდა ინტერპელაციის წესით ნათია თურნავა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. Ჩვენ ყველა ღონეს მიუმართავთ იმისთვის, რომ ამ ადამიანებს შევუმსუბუქოთ ყოფა.